გამარჯობა. Detectorul este trevan delegat să-mi spere în acel și mă gândesc să acartul premier-ministru Vanu Mirabeșul Zeda, mă stand acap și rebul business cu PPZ. Rusia este scălis uplebis magal și nosnibze. Și Jirinovski spartei este cevrebze, romule, mă stăpili și scucebis pasportizația ceatares, dar acal se his rusului bazis coneba Ucanda i Brunes. Aseve guvernator Cezar Șocelse, romnis compania rusul bazar ze Gavida. Calat se-mi smeore în acel și mă gândesc Ertiani naționaluri modraubis pirveli nomris, David Bakratis Simamris, Leri Meterevelis business interesebze color zoareși. Nahot Irma Zarnadista Meri Museliani, jurnalistul Rigamu Dzieba. Ეს საქართველოს ახლანდელი პრემიერ-მინისტრის, ვანო მერაბიშვილის 2000 წელს შევსებული ქონებრივი დეკლარაცია. Მაშინ ვანო მერაბიშვილს ეკუთვნოდა ვაჟა-ფშაველას გამზირსა და თემქაზე საცხოვრებელი ბინები და სახლი ახალციხეში. Დეკლარაციის მფლობელის გრაფაში ვანო მერაბიშვილმა ქონების მფლობელად სახელი და გვარის ნაცვლად ივანე მესაკუთრე ჩაწერა. Შემდეგ გვერდზე კი თავისი სახელი და გვარი შემდეგნაირად დაწერა. ივანე მერაბი. Revoluției შემდეგ Ivano Merabișvili, იგივე Ivane Merabi, ნამდვილად Ivane მესაკუთრე გახდა. Მის სახელს არაერთი ბიზნეს ინტერესი დაუკავშირდა. Ivano Merabișvili's ბიზნეს ჯგუფის ხერხემალია მისი ახლო ნათესავი, Luhum Kapanadze. Რუსეთის მოქალაქე Luhum Kapanadze დასავლეთ ციმბირის ხეტყის გადამამუშავებელ საწარმოს ხელმძღვანელობდა. 2006 წლიდან დღემდე არის რძის პროდუქტების ფაბრიკის სიტოქსის დირექტორი. Საქართველოში ჩამოსვლისთანავე Luhum Kapanadze-ის კომპანია New Energy 13.800.000 ლარის ღირებულების მაგისტრალური გასადენის მშენებლობის სახელმწიფო დაკვეთა მიიღო. Merabishvili's ბიზნეს ჯგუფის წევრია Sergi Kakalashvili. Vardebis revolutsiamde is Luhum Kapanadze-დან ერთად Tiumenში ცხოვრობდა. Mas individualuri საწარმო ჯორჯია ჰქონდა და საცალო ვაჭრობის სფეროში საქმიანობდა. Sergi Kakalashvili საზოგადოებას თავად Mikhail Saakashvili-მა გააცნო. Მისი ლექსი პარლამენტის ტრიბუნიდან უშეცდომოდ წაიკითხა. Და ბოლო ლექსი, როცა ჩამოვიდა საქართველოში და ჩამოიტანა თავის კაპიტალი უკან. Მე კი ბრუნდებით ნაბიჯით ნელით, ხნელი მთესველი, წმინდა მდელოსი. Მე ვარ სტუმარი ამოუცნობი მოულოდნელი საქართველოსი. Merabishvili-თან დაახლოებული ბიზნეს ჯგუფის წევრები ასევე არიან. Მისი ყოფილი მოადგილე ამირან მესხელი და პრეზიდენტის რწმუნებული მცხეთა მთიანეთის რეგიონში ცეზარ ჩოჩელი. ჩოჩელი პრეზიდენტ სააკაშვილის ადმინისტრაციაში იმის გამო მოხდა, რომ მერაბიშვილის გუნდის წევრი და რუსეთის დაუძინებელი მტერია. თქვენ აღარ გეუბნებით აი ამ ხალხის თვალწინ. მთელი თქვენი ჯგუფი არის ამ ქვეყნის მტერი. Cezar Ciocelma, ეს ოპოზიციურად განწყობილი საინფორმაციო სააგენტოს Info 9 ჟურნალისტს უთხრა და ის რუსეთთან კავშირში დაადანაშაულა. Თუმცა ფაქტები სხვას მოწყობს. 2006 წელს რუსეთის ხელისუფლებამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე შეტანა აკრძალა. 2012 წლის გაზაფხულზე კი გენადი ონიშენკომ რუსული ბაზრის კარი სწორედ ცეზარ ჩოჩელის კომპანია ზედაზენს გაუხსნა. Ლუდისა და გამაგრილებელი სასმელების ქარხანა ზედაზენი 2012 წლის 2 აპრილს გაიხსნა. ორი კვირის შემდეგ კი ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე რუსულ ბაზარზე პირველი პროდუქცია შეიტანა. სააქციო საზოგადოება ქართული ლუდის კომპანიის ზედაზენის 20% საქართველოს დაზვერვის სამსახურის უფროსის გელა ბეჟუაშვილის ძმას დავით ბეჟუაშვილს ეკუთვნის. 10% ნაციონალ დეპუტატს და ფარმაცევტულ კომპანია PSP-ს მფლობელს კახა ოქრიაშვილს. Ხოლო 70% ცეზარ ჩოჩელის ძმას იაგო ჩოჩელს. ამ ბიზნეს ჯგუფმა საწარმოში 75 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ამოდენობის ინვესტიციას გამართლება გარანტირებული ბაზრის პირობებში ჰქონდა. მათ რუსეთის ხელისუფლებისგან გარანტია მიიღეს, რომ ქართულ ლიმონადს რუსეთში გაასაღებდნენ. ზედაზენს ბოთლებით ვლადიკავკაზში მდებარე ირსტეკლოს ქარხანა ამარაგებს. Ხოლო რუსეთში პროდუქციის ექსპორტს სომხური გადამზიდავი კომპანია Spike-ის მეშვეობით ახორციელებს. Sergi Kakalashvili-სა და Luhum Kapanadze-ის კუთვნილ Lenise კომპანიის შეპესე Via Estvita-ს 50%-იანი წილი ეკუთვნის. Lenise კომპანიის შვილობილი კომპანია Via Estvita საჯარო დაწესებულებების მიერ გამოცხადებულ ტენდერებს ხშირად იგებს. ამ კომპანიის 50% რუსეთის მოქალაქეებს ეკუთვნით. Იური გენადიძე დეზორცევი, რომელსაც Via Estvita-ს 17% ეკუთვნის, 2012 წლის 19 ივლისის ჩათვლით რუსეთის ფედერაციის სტიუმენის მუნიციპალური რაიონის ხელმძღვანელის მოადგილე იყო, რაც მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციაშიც დაგვიდასტურეს. Там этой должности он работает уже, по-моему, с 19
11 числа, с 19 июля. А кто был до него? Кто был до него? Был Дезерцев. Василь Владимирович Нагибиники, Жириновскийс либерал-демократиული партიის წევრი და ტიუმენის საალკო დუმის წევრობის კანდიდატია. იგი ვიესტვიტას 16.5%-ს ფლობს. ასევე 16.5%-ი რუს ბიზნესმენს ვალერი კოროტკინს ეკუთვნის. კომპანია ვიესტვიტამ, რომელსაც რუსეთის ხელისუფლების და რეაქციული ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის წევრები ფლობენ, 2011 წელს თბილისის მერიის გამოცხადებული ტენდერი მოიგო. Თბილისში საგზაო მოძრაობის მოწესრიგებისთვის ქუჩებსა და მაგისტრალებზე ტექნიკური საშუალებების დისლოკაციის პასპორტების შედგენის და საგზაო მონიშნების მომსახურებისთვის. ქართველი ჟურნალისტებისთვის ჩაკეტილი ქალაქის მერია, რომელმაც თბილისის დასუფთავების სამსახურის ბიუჯეტს საიდუმლო გრიფი დაადო, ინფორმაცია გაასაიდუმლოა, საოცრად ღია აღმოჩნდა რუსული კომპანიისთვის და მას მთელი ქალაქის ქუჩების პასპორტიზაციის შედგენა დაუკვეთა. 2007 წლიდან დღემდე რუსულმა ვიესტვიტამ მსგავსი სამუშაოების ჩატარებისთვის და ქალაქის ფასადების აღსადგენად 4 მილიონამდე ლარიც მიიღო. ვიესტვიტამ ახალციხის რუსეთის სამხედრო ბაზის ნაწილი და მასზე განთავსებული სამხედრო ვაჭრობის სასტუმროს შენობაც შეიძინა. დღეს აქ სასტუმრო მესხეთი პალასია განთავსებული. ამ ფირმების საშუალებით ხდება ისევ რუსული ფირმების ხელში კონკრეტული პიროვნებების ხელში და შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ის, რაც ჩვენ სახელმწიფომ მოახერხა და რუსული ბაზები გაიყვანა და რუსული ქონება დაიტოვა, ეხლა ეს ქონება უკანდელნელო ბრუნდება ისევ რუსულ ინტერესებში და რუსულ სფეროში და ამას ხელს უწყობენ ის ფირმები, რომლებიც უშუალოდ კავშირში არიან და დაახლოებული არიან ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან და მათ ახლობლებთან. პრემიერ-მინისტრთან დაახლოებული ბიზნეს ჯგუფი სტრატეგიულ ობიექტებსაც სარფიანად ეპატრონება. ძმები ჩოჩელები დაეპატრონნენ საქართველოს რკინიგზის კუთვნილ რკინა-ბეტონის შპალების ქარხანას. 2010 წლის შემოდგომაზე ეკონომიკის სამინისტრომ რკინიგზის შპალების ქარხანას საქართველოს რკინიგზის დავალიანება ჩამოაწერა და შემდეგ ცეზარ ჩოჩელის ძმას, იაგო ჩოჩელს მიყიდა. რკინიგზის ყოფილი ხელმძღვანელის დავით ონოფრიშვილის თქმით, რკინიგზისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტის გაყიდვას ერთადერთი ახსნა აქვს. ეს კონკრეტული ადამიანების ბიზნეს ინტერესებს ემსახურება. უბრალოდ გადაეცა კერძო, ასე ვთქვათ, პირებს გახდა კერძო საკუთრება და ეს სწორედ მაშინ, როდესაც თბილისის რკინიგზის ისე პროექტი ხორციელდება, ახალქალაქის პროექტი ხორციელდება, ანუ რეალურად ეს ამ ქარხანას, ესე იგი, უნდა მოეტანა მოგება და ეს რკინიგზის მოგება იქნებოდა, ამ დროს მოხდა ამის განსახორციელება და რეალურად უკვე ეს ფული არ რკინიგზაში, არამედ კერძო პირების ჯიბეში წავიდა. შპალების ქარხნის გაყიდვიდან მალევე მარაბ და თეთრიწყაროს სარკინიგზო მაგისტრალის რეაბილიტაცია და თბილისის შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა დაიწყო. რკინა-ბეტონის შპალების ქარხანა სრული სიმძლავრით ამუშავდა და ასობით მილიონი ლარის სახელმწიფო დაკვეთა მიიღო, საიდანაც ჩოჩელებმა სოლიდური ფინანსური სარგებელი მიიღეს. 2009 წლის 9 მარტს ლუხუმ კაპანაძემ და იაგო ჩოჩელმა ერთობლივი კომპანია ბერტა დააფუძნეს. საწარმო, რომელიც სოფელ წეროვანში მდებარეობს, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის საშუალებებს უშვებს. ბერტას ოფიციალური საიტიდან ირკვევა, რომ პროექტის განსახორციელებლად 35 მილიონი ამერიკული დოლარი ჩაიდო. ტანია პოდლესნიუკი ბერტაში დაარსებიდან 2 წლის განმავლობაში ლაბორატორიის ხელმძღვანელად მუშაობდა. კომპანიის მენეჯმენტი მას უხარისხო, მაგრამ იაფი პროდუქციის გამოშვებას ავალდებულებდა. Редко упало качество продуктов, вот, то есть стиральные порошки, например, перестали мыть. Причиной было желание руководства удешевить продукт. Настойчиво предлагали технологам изменить рецептуры. Первоначальные рецептуры предлагались изменить в сторону удешевления. Ну, естественно, когда технолог удешевляет продукт, падает его качество. Ну, поэтому резко упали продажи. დავით ღოღობერიძე ბერტაში ხარისხის მართვის სამსახურში წლების განმავლობაში მუშაობდა. ის სამსახურიდან რამდენიმე თვის წინ გაათავისუფლეს, მას შემდეგ რაც საწარმოში ხარისხის მართვის სამსახური გაუქმდა. მას კომპანიის მფლობელებისა და მენეჯმენტის თათბირებზე ხშირად უნახავს ვანო მერაბიშვილის მოადგილე ამირან მესხელი, რომელიც ადმინისტრაციის საქმიანობაში წერეოდა. ანუ ქარხანაში ყველამ იცოდა, რომ ეს არის გუბერნატორის, ეფექტური წელი დახაც ქეთანის გუბერნატორის ცეზარ ჩოჩელი, დანარჩენი რამოდენიმე ჯერ მოვიდნენ მეწილები, როცა ვეკითხეთ, ეს გახლავთ ვანო მერაბიშვილის მოადგილე, პირველი მოადგილე. მე ერთი 4 ჩემ ყავს ის ქარხანაში ნახე, როცა მოსული იყო.
Bertas დაფუძნებიდან 1 წლის შემდეგ, 2010 წლის 2 სექტემბერს, ŠPS Berta სამცხე ჯავახეთი დაფუძნდა, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი და დირექტორიც ამირან მესხელის ძმა გიორგი მესხელია. Bertas დაფუძნებიდან ზუსტად 2 დღის შემდეგ, 11 მარტს, Iago Ciocelma და Luhum Kabanadze-მ კიდევ ერთი ერთობლივი კომპანია, Barambo დააფუძნეს. Საწარმო სოფელ ნატახტარში მდებარეობს და საკონდიტრო ნაწარმს უშვებს. მისი კაპიტალი 20 მილიონი ამერიკული დოლარია. კომპანია ბარამბოს 22.5% ლუხუმ კაპანაძეს ეკუთვნის. 66.25% კი იაგო ჩოჩელს, რომელიც ამავდროულად საწარმოს დირექტორია. Компания Барамбо, რომელიც ვანო მერაბიშვილის გარემოცვის წევრებმა დააფუძნეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს შოკოლადით ამარაგებდა. 2011 წლის 15 მარტს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ტენდერის გზით კომპანია ბარამბოსგან 130.692 ლარის ღირებულების 13 ტონა შოკოლადი შეიძინა. 2011 წლის 11 დეკემბერს 383.977 ლარის ღირებულების 48 ტონა შოკოლადი. 2011 წლის 23 დეკემბერს 569.999 ლარის 72 ტონა ტკბილეული. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტისა და საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა 382.169 ლარის ტკბილეული იყიდა. 2011 წლის 23 დეკემბერი ტენდერის გზით ტკბილეული თბილისის მერიამაც შეიძინა. გამარჯვებული ამ შემთხვევაშიც ბარამბო გახდა. Და ქალაქ თბილისის მერიამ კომპანიისგან 9.5 მილიონი ლარის შოკოლადი იყიდა. Მხოლოდ ამ ხუთი ხელშეკრულებით საჯარო დაწესებულებებმა ბარამბოსგან 2 მილიონი ლარის ტკბილეული შეიძინეს. Iago Ciocelli ასევე ფლობს ტელეკომპანია საქართველოს AS და ევრიკას 71%. Luhum Kabanadze-ის და Sergi Kakalashvili-ის ლემისე კომპანია, რომელიც თავის მხრივ 16 შვილობილ კომპანიას ფლობს, სახელმწიფო ქონებას მიზერულ თანხადებად რონება. Და შემდეგ მოკლე პერიოდში სარფიანად ყიდის. ლემისე კომპანიამ 2005 წელს აგროფირმა მუხროვანი 841.000 დოლარად შეიძინა. 9 თვის შემდეგ კი არაბ ინვესტორებს 16.171.803 დოლარად მიიღდა. ამ ყიდვა გაყიდვის შედეგად ლემისემ 15.380.303 დოლარი მოიგო. ლემისემ შეიძინა ვარძია ტურისტიც, რომელშიც 141.667 ამერიკული დოლარი გადაიხადა. Ერთი წლის შემდეგ Iraqi Developments 2 მილიონ დოლარად მიიღდა. Ამ გარიგებით 1.848.723 დოლარი მოიგო. Gonio Saavad მყოფო ლემისეს შვილობილმა კომპანია Caucasus Cereal Company 210.000 ამერიკულ დოლარად იყიდა და არაბულ კომპანია Rah Al Khaimah Investment Authority Georgia-ს 1.267.499 დოლარად მიიღდა. Caucasus Cereal Company 1 მილიონ დოლარზე მეტი მოიგო. 2006 წელს Caucasus Cereal Company-მ აღმაშენებლის ხეივანში მდებარე 76.700 კვადრატული მეტრი მიწა 3.451.500 დოლარად შეიძინა. 9 თვის შემდეგ 7.283.600 დოლარად Rahin Developments მიიღდა. Caucasus Cereal Company-ს მოგებამ 3.822.100 დოლარი შეადგინა. Gorshi მდებარე წისქვილ კომბინატ ფორტის მეპატრონეებმა საკუთარი მრავალმილიონიანი ქონება ლემისე კომპანიის აჩუქეს. 2010 წლის 28 ივლისს ლემისე კომპანიამ ნაჩუქარი წისქვილ კომბინატი ŠPS Carmens 4.720.000 დოლარად მიიღდა. ლემისემ 860.000 დოლარად კახეთის წისქვილ კომბინატი შეიძინა და შემდეგ ŠPS Agrosystems 2.360.000 ამერიკულ დოლარად მიიღდა. Am ყიდვა გაყიდვით ლემისემ 1.490.000 დოლარი მოიგო. Ობიექტების და მიწების მსგავსი ყიდვა გაყიდვით ლემისე კომპანი ჯამში 28 მილიონი ამერიკული დოლარით გამდიდრდა. ჩვენ ლუხუმ კაპანაძეს ახალციხის რაიონში მივაკითხეთ, თუმცა იქ არ დაგხვდა. მეზობელმა გვითხრა, რომ ლუხუმი მშობლებთან იშვიათად ჩამოდის, რადგან ის რუსეთში ცხოვრობს. Ზესტაფონი ხაშურის რკინიგზის ახალი მაგისტრალის ერთ-ერთი პროექტით რკინიგზა ზვარეს მინერალური წყლების ტერიტორიაზე გაივლის და მას მნიშვნელოვნად დააზიანებს. ზვარეს წყლებს პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის სიმამრი ლერი მეტრეველი და პრეზიდენტ სააკაშვილის ბიძაშვილი ნიკოლას თემურ ალასანია ფლობენ.
Compania Zoares 2% ეკუთვნის ჯამბულ ლურსმანაშვილს, რომელიც ამბობს, რომ Zoares წლები შესაძლოა დაიკარგოს. Sami taborgeli dakargulia upe, magram sheileva imis, ese igi ragatsa reabilitatsia ise. Rats sheheba im tsiritsat 30 taborgels virtsit magade, shetanilia sachivari upe. Energetikis aministrotsi shetanilia sachivari upe, garemazdatsis aministrotsi rkinigzashi da albat amfis bolos ese igi pasos magatsia. მიუხედავად იმისა, რომ ზვარეს სოლიდური მეპატრონეები ხავს, ქარხანა გაჩერებულია და არ მუშაობს. ლურსმანაშვილი ჩვენს ფარულ ჩანაწერში ამის მიზეზად, რაც არ უნდა უცნაური იყოს, უსახსრობას ასახელებს. ფული იყო საჭირო, რომ რომელ ბანკს არ მიმართე, რომელ იმას არ მიმართე, მაგრამ მაგრამ თქვენთან მეწილეებში არის პრეზიდენტის სალალი ბიძაშვილი, ნიკოლა სალასანია. არ აქვს ფული, ვერ ჩადო? ხოდა. Arasamtavrobo organizatsia sazogadoebrui monitoringisa da kulevis tsentris khemzvanelis Inga Magradzis tkmit man ver moipova informatsia tu zustat sad gadis rkinigzis akhali magistrali. Sakhmtsipom ki glekhebs nakvetebi chamoartva. Savaraudot imistvis, rom shemdeg mat nakvetebi sanatsdot kompensatsia ar moetkhovat. Აღნიშნეთ ეს, რომ აკითხავდნენ ადამიანები საჯარო რეესტრს და ისინი საკუთრებს ვერ ირეგისტრირებდნენ. მაგრამ რამოდენიმე მოქალაქე მოგმართა, რომ გადაიხადა თანხა, მიაკითხა რეესტრს და ნახაზები ყველაფერი შეადგინა და შეუჩერეს რეგისტრაცია, იმიტომ რომ იმ ნაკვეთს, ანუ მის საკუთრებას უკვე სხვა მესაკუთრე ყავდა. ჩვენ ლერი მეტრეველს ინტერვიუსთვის დაუკავშირდით, თუმცა მან საუბარი არის ურვა. ინტერვიუები არ მივიწია ცხოვრებაში და არც ადრე ვარ არის არ გეცინო ძალიან თქვით. ზვარესთან დაკავშირებით ვერაფერს გვეტყვით? ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. არა, ხარ საქმის ყურში რა ხდება ახლა ზვარესთან? აბსოლუტურად ნამდვილად არავარ საქმის ყურში. საქართველოს რკინიგზის ოფიციალურ ვებგვერდზე წერია, რომ თუ კი რკინიგზის ახალი მაგისტრალი ვინმეს ბიზნესში აფერხებს, მას ხარჯებსაც აუნაზღაურებენ და ამასთან კომპენსაციად ქონების ღირებულების 30%-საც გადაუხდიან. ამდენად მოგების მისაღებად სულაც არ არის აუცილებელი ზვარეში ინვესტიციის ჩადება. თუ კი მაგისტრალი შეპესე ზვარეს ტერიტორიაზე გაივლის, რკინიგზა მის მეპატრონეებს ზარალსაც აუნაზღაურებს და კომპენსაციასაც გადაუხდის. წარმოშობით ხარაგაულელი ლერი მეტრეველის ძირითადი საქმიანობა წყალსადენების რეაბილიტაციაა. მის კომპანიას 2008 წლიდან დღემდე 25-მდე ტენდერი აქვს მოგებული, რომელთა დამკვეთი ძირითადად მუნიციპალური განვითარების ფონდია. 2008 წლის შესრულებულ სამუშაოთა სიაშია 1,867,243 ლარი დაფინანსებული ალგეთის წყალსაცავის რეაბილიტაცია, გორის რაიონის ომით დაზარალებული სოფლების წყალსადენის და კანალიზაციის მშენებლობა 1,049,000 ლარი, თეთრი წყარო წალკის მაგისტრალზე წყალსადენის ქსელის გადალაგება, მილხიდების მშენებლობა 866,000 ლარი. ლერი მეტრეველმა მისი კომპანიის შესრულებულ სამუშაოებში კოჯორში ბარათაშვილის 7 ნომერში მდებარე საკუთარი აგარაკის რემონტიც მიუთითა, რომელიც თითქოს და 187,855 ლარი დაუჯდა. ჩვენ ვესაუბრეთ მის მეზობლებს, რომლებმაც გვითხრეს, რომ მეტრეველს სახლი არ გაურემონტებია. კავშირი რო იყო რა, რუსული მაშინდელი აგარაკია მაგათი, ხო? სადა 70 წლებში. 70 წლებში, ხო? არა, ეს დიდი ხანია. და ეს კაპიტალური რემონტი? რა კაპიტალური რემონტი? ხაბა სადა აქვს? არა, დიდი ვერ შეხოს, სახლი დიდი დესტი და ის არის. რა კაპიტალური რემონტია? ეს სახლი ამხელა იყო თუ დააშენეს თუ ესე იყო? ელი არ უხლია. ლერი მეტრეველმა სატენდერო კომისიისთვის თავის მოსაწონებლად შესრულებული სამუშაოების ნუსხას საკუთარი აგარაკზე ვითომ ჩატარებული კაპრემონტი შემატა. ამის საჭიროება შემდგომ წლებში აღარ ჰქონდა. 2009-2010 წლების ჩამონათვალი გაცილებით შთამბეჭდავი გამოვიდა. ერთხელ იმდენად გავნერვიულდი ამ ყველაფრით, რომ მოუშვი რონკან და გადმოვიდა ის ნიაგვარო, პირდაპირ ბოთლში ავავსე და რომ მივიტანე საკრებულოს თავმჯდომარესთან, მე მაშინ უკვე საკრებულოში ვიყავ, რომ მივიტანე საკრებულოს თავმჯდომარესთან, მითხრა ეხშე გუბეში გაქვავსებული. ხარაგაულის საკრებულოს წევრი რუსუდან გურგენიძე იხსენებს, რომ წყლის ხარისხზე საუბარი 2008 წლიდან მოდიოდა. თუმცა იმის გამო, რომ ამ პრობლემის მოგვარებას დიდი ფულადი რესურსები სჭირდებოდა, მდგომარეობის გამოსწორებას მთავრობა ხარაგაულელებს ვერ პირდებოდა.
2008 წლიდან შემდგომ პერიოდში მიდიოდა სულ აი წლის ხარისხზე საუბარი, შემდეგ მოიწვიეს კომისია ადგილობრივმა ხელისუფლებამ და კომისიამ დადო დასკვნა, რომ ფილტრები სათავე ნაგებობაში იყო უკუღმა ჩადებული. შინელება ისაა, რომ ეს წყალი არის უხარისხო, წვიმიანში მოდის ტალახი, ფაქტიურად ტალახიანი აღურეული წყალი და ასეთ ამინდებში, გვალვებში და სიცხეებში თითქმის არ მოდის. გააკეთა ისევსა კომპანია, პირდაპირ მიდის Tato bakrazesta, misma akhlobelma gaaketa, romelis ara kompetenturi iqo am sakmis, ar tsodne da gaaketa es. Kompetenturi ojakhis tsevri. Sidzia misi. Aha. Anu David Bakradzis sidzem, sidzis khelshi qolaperi. David Bakradzia misi sidzia, anu Simauris kompaniam gaaketa. წყალმომარაგების ხარაგაულის წყალსადენის ხელმძღვანელმა მამუკა ჭიპაშვილმა არამარტო ინტერვიუს მოცემაზე გვითხრა უარი, ინფორმაციის გაცემაც კი აკრძალა. ამ ხარაგაულის უფთა წყალს. დარწმუნებული ხართ? დაბარა. გაქვთ შემოწმებული? ბევრჯერ. სად? ყველგან. აი და დოკუმენტები შეგვიძლია წარმოგიდგინოთ. აი გაჩვენეთ. არაფერს არ წარმოუდგენ. რატო? არ მაქვს სურვილი, რომ თქვენთან რაღაცა ჩავწერო. დაბა ფასანაურის საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციაზე მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 1,122,644 ლარი გამოიღო. ეს არის უნიკალური ხეობა, შავი არაგვის ხეობა, თავისი უსუფთავესი მდინარე, თავისი განსაკუთრებული სამკურნალო შავი ქვიშით, რა, რომელიც აი მომავალ თაობის ყველა ჩვენთანგანის ძალიან მნიშვნელოვანია, რა ისეთ თვისებები აქვს სამკურნალო. მაგრამ არის აი აბსოლუტურად უყურადღებოდ რა. ნახევარ სოფლამდე მისული ეს კანალიზაცია, ვითომ რაღაც რო გაკეთდა. ნახევრამდე. იმის იქით თითქოს მოსახლეობა არ არსებობს და ცხოვრობენ და. იქ საერთოდ მიდის ყველაფერი არ აქვს. როგორც ეს მიდის არ აქვს. თქვენ თვლით რომ აი ეს სამუშაოები ყველაფერი საჩვენებლად გაკეთდა? ერთი. არც ერთ ოჯახს არ აქვს ერთებული აქ. ელემენტარულად წყალი არ აქვს სოფელში, წყალმა ხომ უნდა წაიღოს ის კანალიზაცია. წყალი არ არის და რა წაიღებს იმ კანალიზაციას? ანუ ისეა ერთ-ერთი აი პიროვნება მან ხეთ სოფელში. არავის არ აქვს შეერთებული. ფულარი ეს გაკეთებული. ხალხის სარგებლობაში არ მომხდარა ეს უყველაფერი, მოხდა ფულის აკეთებლად, ვიღაც ვიღაცეების. არ მოიდგინეთ, აი ეს კანალიზაცია აქ გადის. ზამთარში აუტანელი მდგომარეობა. თერჯოლის წყალსადენის სისტემის რეაბილიტაციაში ლერი მეტრეველის კომპანია Belt Investment-მა წვლილი 2009 წელს შეიტანა. ათვისებული იყო 1,187,533 ლარი. მართაც ჩაისვა 2009 წელს ბიუჯეტში თერჯოლის წყალსადენის რეაბილიტაციოთ გარკვეული თანხები იმისათვის, რომ თერჯოლას ქონოდა 24 საათიანი წყალმომარაგება. ახლა შეიცვალა ცენტრალური მაგისტრალი და რეაბილიტაცია მოხდა წყალსადენის სათავო ნაგებობის. მაგრამ მიზანი, რაც იყო ამ საქმის და ამ პროექტის, ეს მიზანი არ შესრულდა. ახლა თერჯოლებს რა გრაფიკითაც მიეწოდებოდათ წყალი ადრე, ანუ ამ თანხების გამოყოფამდე და ამ წყალსადენის რეაბილიტაციამდე, იმავე გრაფიკით მიეწოდება დღესაც წყალი. 24 საათიანი წყალი არ აგვაქვს. დიახ. მოდის დილის 7 საათზე არის სადღაც 10-11 საათამდე. ხო. ისევე არის მეორე დღესაც და ასე არის სულ ყოველდღიურად. მე 24 საათიანი წყალი ჩვენ არ გვქონია და არ ყოფილა. 2008 წლიდან 2010 წლის ჩათვლით ჩეპესე Belt Investment-მა 19,816,407 ლარი სამუშაოების ნუსხა წარმოადგინა. 2011 წელსაც Belt Investment-მა მორიგ ტენდერში გაიმარჯვა. რაჭაში, ამბროლაურის რაიონის სოფლებში, ჯვარისასა და პირველი ტოლაში წყალსადენის რეაბილიტაციის ტენდერში გამარჯვებით კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 224,000 ლარი მიიღო. Belt Investment-მა სამუშაოები ქვეკონტრაქტორ კომპანიამ შენებელში უკვეთა. აი ეს Belt Investment-ის არის? არ, მასეთი არ, მასეთი მე არ გამიგონია ახლა. ლერი მეტრებელის? არა, მაგის სხვა არის. რაცა ფირმამ გეიმარჯვა და მე ვიდა იმ ფირმის სახელით მაგე. შენებელი. მაგასთან ერთად იყო ვიღაცა უნელი კაცი, არ ვიცი დემნა რა გვარი არის, არ ვიცი. მოდიოდა ნახულობდა, მუშაობა, რომ მუშაობა, კაია, ნამუშევარ მასო. ფულზე ლაპარაკი არ არისო. სად არის ფულზე ლაპარაკი? სასუნდები ნახმის მერე. რამდენი კაცია თქვენს მდგომარეობაში? მე მყავდა ჩემ ბრიგადაში 4-5 კაცი. დანარჩენები ადგილობრივი იყო, 20 კაცი გონია. ფული არ აქვს ხელსაღებული ტირიან. ზოგს 100 ლარი, ზოგს 200, 500, 1000. სამუშაოები, როგორც აღმოჩნდა, რეალურად ჩაატარა შეპესემ შენებელმა.
მაგრამ სამუშაოების მიმდინარეობის პროცესში ხელშეკრულების ცვლილებებზე დამკვეთს წერილს Build Invest წერს. Build Invest საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდს პროექტით გათვალისწინებული ლითონის მილების პოლიეთილენის მილების ჩანაცვლებას თხოვს. Ამით რა თქმა უნდა პროექტის ღირებულება უნდა შემცირებულიყო. 107,589 ლარი მოაკლდა კიდეც საერთო ხარჯთაღრიცხვას. Tumca 97,348 ლარის სამუშაოები დაემატა და ძირითადად პოლიეთილენის მილებზე და მიწის დამატებით სამუშაოებზე გაიწერა. ფაქტობრივმა ეკონომიამ მხოლოდ 10,241 ლარი შეადგინა. სოფელ პირველ ტოლაში მცხოვრები ინესა ბანძელაძე გვიყვება, რომ მიუხედავად შეპირებისა წყლის მილი მის სახლამდე და მისი სახლის მომიჯნავე კიდევ რამდენიმე მოსახლესთან არ მიიყვანეს. მისი თქმით სამუშაოები ჯერონად არ შესრულდა. თქვენ მეუბნებით რომ აი აქ გაჩერდა ცენტრალური მაგისტრალი სანამდე მოიყვანეს წყალი და იმის ვიქეთ აღარ გაგრძელდა და თქვენ რამოდენიმე მოსახლე დარჩით ისე დარჩით ასე არამარ ბატონო ამ წყლით მე არ ვსარგებლობ რომელი წყალით რომელი მაგისტრალით თუ არის ჩას მე მაინტერესებს რომ როგორ არის წერი ვარ მე იქ რომ მომიყვანეს წყალი და ამ სიკეთით ვსარგებლობ არა და არ ვსარგებლობ ასეთი რამ ხდებოდა ლენინიზმის ეპოქაში და ბრეჟნევის ეპოქაში ყველაფერი ტყვილი ლერი მეტრეველის საკუთრებაში არსებული ფეშენებელური კერძო სახლის საერმის 7 ნომერში, რომელიც გაქირავებულია. მეუღლის მზია მაჭავარიანის სახელზე არსებული 477 კვადრატული მეტრი ფართის ბინა კრწანისის ქუჩაზე. ლერი მეტრეველის და მისი მეუღლის მზია მაჭავარიანის ერთობლივ საკუთრებაში დარეგისტრირებული 226 კვადრატული ფართის ბინა თბილისში, ბარნოვის და თარხნიშვილის ქუჩების კვეთაზე. და წარმატებული ბიზნესის თავი და თავი. სათაო ოფისი რუსთავის გზატკეცილის მე-15 კილომეტრზე. Build Invest-მა 2008 წლიდან დღემდე 20,850,000 სამუშაოები შეასრულა. 2008-2010 წლებში მოგების სახით 3 მილიონი ლარი აქვს დეკლარირებული.